Kendi. Ay daha bari açayım. Kahve yap. Kahve yap. Ასე სტიმული რო იყო ფორმაში და რაღაც საკუთართავს მიხედო რა. წარმატებული ქალი რო მიყვე ძალიან ბევრი შრომა ჭირდება ამას, როგორც ფიზიკურად საკუთართავს, ესევე გონებრივად ძალიან ბევრი სწავლა ჭირდება. მით უმეტეს მე პროფესია მაქვს რომ აი მოდუნების საშუალებას არ გაძლევს გონებრივად. ნებისმიერი საქმიანი ქალისთვის რა თქმა უნდა ამ პროექტში მონაწილეობა სასარგებლოც არის და ნუ რა თქმა უნდა სასიამოვნოა.